რო გავიცი ზედაც არ მიყურებ. შეხედე ესეთა. მოდი დაანებო ყველაფერს თავი და გამომყევი ცოლა. მოთხარი კარგი თქო. შიორას როლის შემსრულებელი. აი ეს არის სიმღერა. 30 წელი ერთმანეთს არ შეხვდებით. ეს ლაპარაკა. ოფიციალურად ყავს ორი ცოლი. რაღაც საშინელებს მეუბნებოდნენ, მემუქრებოდნენ. მე ის მიყვარს, ბედნიერი დღე იყო, ალბათ ჩემს ცხოვრებაში. თაფლობის კვირეულიც გვექნება. ბიჭი უკვე დაკავებულია. მე ვფიქრობ თორე რომ ერთმანეთი გვეყვარა. აი მე, თავი ხა ძალიან მეუბნები და გახდა ჩემი მეუბნე. აი ისინი. ეკა ყოფილია შოუში. დაქორწინდებიან გიორგი მახარაშვილი და ლეკა მიქაძე. Under my skin.